საქართველოს მაკედონიიდან სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შემოტანის მცდელობით მაკედონიის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს მოქალაქის პირადი ჩხრეკისას დიდი ოდენობით 150 გრამი გამომშრალი მარიხუანა აღმოაჩნდა ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და თბილისის მთავარი სამართლოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად მაკედონიის მოქალაქეც ხელკვალზე ორთაჭალის ავტოსადგურის ტერიტორიაზე აიყვანეს. ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს, აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. ნარკოტიკული საშუალებების უკანონოდ შეძენა შენახვის ბრალდებით ქმედება 7-დან 14 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის და ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ერთობლივად გატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიების შედეგად დააკავეს მაკედონიის რესპუბლიკის მოქალაქე, რომელმაც მისივე განმარტებით საქართველოში სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტის გავლით შემოიტანა დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა. გამოძიებას აწარმოებს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით.